დოტა, თამაში, რომელსაც ძალიან ბევრი მომხმარებელი ჰყავს და რომლის ჩემპიონატებიც მსოფლიო დონის მოვლენაა, ნამდვილად იმსახურებს განსაკუთრებულ ყურადღებას. სწორედ ამიტომ კვირაში რამდენჯერმე შემოგთავაზებთ Dota 2-ის პერსონაჟების მიმოხილვას. დასავლეთის ტყეები საიდუმლოებებს საუკეთესოდ ინახავენ. სწორედ ასეთი საიდუმლოა ლირალეი, განუმეორებელი ტყის მშვილდოსანი და ქარის რჩეული. მისი მთავარი პარამეტრი ინტელექტია. შესაბამისად იგი საოცრად ძლიერია შორიდან ბრძოლაში. გადავიდეთ უშუალოდ Wind Ranger-ის შესაძლებლობებზე. პირველი სკილი შაკლშოტია, რომლის საშუალებითაც Wind Ranger-ის ნასროლი ისარი მტერს ახლო მიმდებარე ხეზე აბავს, ან ადგილზე სტანავს. სკილს შეუძლია მტერი იქვე მდგომ მტრის თანამოაზრეზეც მიაბას. Power Shot-ი, რომლის საშუალებითაც Wind Ranger-ი ძლიერ ისარს წინასწარ განსაზღვრული მიმართულებით ისვრის. ისარი კი ამ სიტყვების პირდაპირი მნიშვნელობით მის გზაზე მდგარი ყოველი მტრის სხეულში გაივლის. თუ სკილს მის დამზადებამდე გამორთავთ, ისარი მაინც გავარდება, მაგრამ ნაკლებ სიცოცხლეს წაართმევს მოწინააღმდეგეს. მესამე შესაძლებლობა კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ Wind Ranger-ი ქარის რჩეულია. სკილზე ხერის დაჭერისას თქვენს ირგვლივ წარმოიქმნება ტორნადო, რომელიც გიმატებთ სიჩქარეს და გხდით შეუვალს ყველა ფიზიკური დარტყმისთვის. ამასთანავე გარდა თქვენი დაჩქარებისა, სკილი ამცირებს მტრების გადაადგილების სიჩქარეს. საუკეთესო საშუალებაა მტრისგან სწრაფად გასაქცევად. Wind Ranger-ის ულტი Focus Fire-ია, რომელიც საშუალებას აძლევს ფოკუსირდეს ერთ-სამ მიზნზე და საოცარი სიჩქარით დააყაროს ისრების წვიმა მტერს. საუკეთესო სკილია კოშკების დასანგრევად და ახლო მიმდებარე მტრის მოსაკლავად. აი ასეთია ჩვენი ქარისთვის და ტყისთვის სათაყვანებელი გოგონა. ითამაშეთ Dota და აირჩიეთ Wind Ranger-ი.